მოგესალმებით ტაბულას ეთერში ჩვენ ვსაუბრობთ რელიგიაზე. მე ლევან სუთიძე ვარ, გმადლობთ რომ გვიყურებთ. დღეს ჩვენი სტუმარია ბექა მინდიაშვილი, თეოლოგი. მოგესალმებით ბექა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის, დიდი მადლობა რომ გამონახეთ და ჩვენთან მოხვედით, აი უკვე მესამე ამ გადაცემის, ასე ვთქვათ, 2 წლიანი ისტორიის განმავლობაში. პირველი რაც მინდა გკითხო და დღეს ჩვენ რასაც ვისაუბრებთ, ეს არის მართლმადიდებლური თეოლოგია და ქრისტიანობა ზოგადად როგორც ჩვენის გესმის, ხო? ჩვენ ძალიან ასე ვთქვათ ცნობილი პერსონა ხარ აი ამ რელიგიურ სივრცეში, მნიშვნელოვნად აღქმული, დაპირისპირებულად საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიასთან და ძალიან ბევრი ადამიანი მიიჩნევს ხოლმე, რომ აი როდესაც ჩვენ ეკლესიას უპირისპირდები, სინამდვილეში უპირისპირდები ქრისტიანობას. რა თქმა უნდა, შენ ბევრჯერ უარ გიყვია ეს რომ ქრისტიანობას უპასუხებ შენ სტატიებში და ასე შემდეგ, მაგრამ მე მაინტერესებს უფრო ღრმად გავიგო იმ ადამიანების რწმენა, რას ეფუძნება ეს რწმენა, როგორ აღიქვამენ ამ რწმენას და რა სისტემაა საერთოდ, რწმენა წარმოდგენების სისტემაა, რომელიც მათ მიიღეს. რა არის პირველ რიგში ესე ზოგადი კითხვით რომ დავიწყოთ, შენი აზრით მართლმადიდებლური თეოლოგია, რას ეფუძნება ის? გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე ვსწავლობდი სემინარიაში, სასულიერო აკადემიაში გავაგრძელე შემდეგ სწავლა. ჩემი ინტერესის ძირითადი სფერო იყო ქრისტიანული თეოლოგიის შესწავლა და ახსენე შენ დაპირისპირების თავარი ცენტრალური საფუძველი იყო ის, რომ ის გარემო, რომელშიც მე აღმოჩნდი სასულიერო სემინარიაში და აკადემიაში, სრულად ინდიფერენტული იყო მართლმადებლური თუ ზოგადად ქრისტიანული თეოლოგიისადმი. ეს არ იყო ის ადგილი, სადაც ცოდნა, შემეცნება გახდათ ინტერესის საგანი. ამის გამო ჩემ მეგობრებმა და მე შევქმნით რაღაც წრე, სადაც ყოველკვირეულად ვკითხულობდით სხვა თეოლოგებს, შემდეგ გამოვეცით ჟურნალი, რომელიც პირველი გამოცემა იყო იმ სახით, იმ თვალსაზრისით, რომ ის არ იყო კურთხევით, ანუ რაღაც საპატრიარქოს ცენზურით აღბეჭდილი. უნდა ვთქვა, ეს აუცილებლად უნდა ვთქვა, იმიტომ რომ მე შენზე პატარა ვარ და იმ მომენტში, როდესაც თქვენ სემინარიელები, ასე ვთქვათ, გამოხვედით რაღაც პროტესტი გაჩნდა, შემიყავ ძალიან პატარა და უკვე მოგვიანებით, როცა ვიზრდებოდი და რაღაც კითხვები მიჩნდებოდა, ეს ჟურნალის ზღვარი, რომელიც დღესაც არსებობს, შენახულია, ხო, მაგრამ საჯარო ბიბლიოთეკაში აუცილებლად იქნება. ძალიან დამეხმარა, ძალიან ბევრი რამის გაგებაში, ამიტომ ეს ხო, ეს ჟურნალი იყო იმ თეოლოგების ნაშრომების გამოქვეყნების შესაძლებლობა, რომელიც ტაბუირებული იყო მართლმადიდებელ ეკლესიაში იმის გამო, რომ ისინი იაზრებდნენ თეოლოგიას, მართლმადებლობას არა იმ პოლიტიკური კონსტრუქციით, რომლითაც რუსეთში და საქართველოში და ზოგიერთ კიდევ სხვა მართლმადიდებლურ ქვეყანაში არის გააზრებული მართლმადებლობა როგორც ცივილიზაციის, როგორც გეოპოლიტიკის, როგორც ქვეყნის ინსტიტუციონალური პოლიტიკური მოწყობის ძირითადი ფუნდამენტი, ხო? არამედ იაზრებდნენ მართლმადებლობას როგორც ადამიანის ურთიერთობას ღმერთთან და ადამიანის ურთიერთობას მეორე ადამიანთან, ანუ როგორც ქრისტიანობას. მაგალითად ჩმემანი, მეინდორფი, ანტონი სუროჟელი მაშინ საერთოდ არ იბეჭდებოდა და რაღაცას კრიტიკის საგანი იყო. გრიგოლ ფერაძის შესახებ დაუბეჭდეთ რამდენიმე მასალა, ასევე ის თეოლოგები, რომლებიც ითვლებიან მართლმადებლობის საფუძვლებად, მართლმადებლური თეოლოგიის საფუძვლებად, ბურჯებად, ავახმიანეთ ამ ჟურნალში, ოღონდ ასევე იმ პუბლიკაციებით, იმ ნაშრომებით და ტექსტებით, რომელიც ასევე გაურკვეველი და გაუგებარი იყო, თუ რატომ უნდა გამოქვეყნებულიყო სემინარის და აკადემიის ხელმძღვანელობისთვის, ეკლესიისთვის, საპატრიარქოს ზოგადად, იმიტომ რომ მაგალითად იოანე ოქროპირი ერთ-ერთ ქადაგებაში, რომელიც ჩვენ გამოვაქვეყნეთ, თარგმნეთ ძველ ბერძნულიდან და გამოვაქვეყნეთ, ქადაგებდა იმის შესახებ, რომ ანათემას საერთოდ არ უნდა გადაეცეს არავინ, ვინაიდან ეს არ არის ადამიანის პრეროგატივა. ცნობილი ქადაგებაა მისი ანტიოქიაში წარმოთქმული. ასევე გამოვაქვეყნეთ
ბასილი დიდისა და გრიგოლ ღვთისმეტყველის წერილები თავიანთი მოძღვრისა და მეგობრისადმი, რომელიც არ იყო მართლმადებელი, ეს იყო ცნობილი ლიბანიოსი ფილოსოფოსი ლიბანიოსი, რომელიც წარმართი იყო და რომლისადმიც ძალიან ღრმა და ესეთი მათ შორის რელიგიური მოწიწება გამოსჭვის ამ ტექსტებში, აი ბასილი დიდისა და გრიგოლ ღვთისმეტყველის ტექსტებში, ასევე მაქსიმე აღსარებლის თხზულებები დაუბეჭდეთ, ათანასე ალექსანდრიელის და რაც თავარია, მოვახერხეთ თანამედროვე ქართულ ენაზე გამოგვექვეყნებინა მართლმადებლური თეოლოგიის უმთავრესი ტექსტი, რომელსაც ეფუძნება კიდევაც მართლმადებლური თეოლოგია. დიონისე არეოპაგელის, რომელსაც ფსევდო დიონისეთ მოიხსენიებენ, ვინაიდან არ არის ცნობილი მისი ავტორი, ზუსტად ეს დიონისე არეოპაგელი პირველი საუკუნის ეპისკოპოსია, რომელიც მოხსენიებულია პავლე მოციქულთა საქმეებში უფრო სწორედ და მიწერილია უბრალოდ ეს ტექსტი, რომელიც მე-5 საუკუნის უნდა იყოს. აი ამ ეპისკოპოსს ეს ჩვეულებრივი ხერხი იყო იმ ჟამად, ასე ვთქვათ, ამა თუ იმ ტექსტის პოპულარიზებისა. გამოუქვეყნეთ საიდუმლო ღვთისმეტყველებისთვის ესეთი ტექსტი, სადაც ახსნილია თუ რას ნიშნავს თეოლოგია ზოგადად და ღვთის შემეცნება და რა სახეები შეიძლება ჰქონდეს ღვთის შემეცნებას. ეს მნიშვნელოვანი ტექსტი იმდენად, რამდენადაც გვაძლევს გასაღებს იმისა, თუ როგორ ფიქრობს ეკლესია, მართლმადებლობა ღმერთის შესახებ და ჭეშმარიტების შესახებ. შენ ჩამოთვალე ახლა ავტორები, უფრო გვიანდელი ავტორებიც, ხო? თითქმის თანამედროვე ავტორები შემემანი მაგალითად, ხო? რატომ იყო ამის გამოქვეყნება, აი ამ ყველაფრის ასე ვთქვათ, საჯაროდ გახდა, ხო? რატომ ჩათვალეს, რომ ეს უპირისპირდებოდა საქართველოს საპატრიარქოს, ასე ვთქვათ, ოფიციალურ დოქტრინას? რატომ იყო ეს მათთვის მიუღებელი? რას ამბობენ ეს ადამიანები, ისეც, რომლებიც მათთვის მიუღებელი? კიდევ ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, რუბრიკა, რომლითაც იხსნებოდა ჩვენი ყველა ნომერი, იყო თანამედროვე პატრიარქებისა და მღვდელმთავრების საღვთისმეტყველო და სოციალური პოზიციები. მაგალითად, დავუბეჭდეთ კონსტანტინოპოლის პატრიარქის ბართლომეს სიტყვა იმის შესახებ, რომ ქრისტიანობის დაცვა დღეს არის ადამიანის უფლებების დაცვა და განსხვავებული წმენის, რასის, კანისფერის, ეთნიკური წარმომავლობის, განსხვავებული იდენტობის მქონე ადამიანების დაცვა. ეს არის ქრისტიანობის ღირსება. ეს აბსოლუტურად მოდიოდა წინააღმდეგობაში იმ შეხედულებასთან, რომელსაც მიზან მიმართულად 20 წლის განმავლობაში ამკვიდრებდა ჩვენი სასულიერო დასი საპატრიარქო მათ შორის იმ შეხედულებასთან, რომლის მიხედვითაც მაგალითად პატრიარქი ამბობს, რომ ყოველი ადამიანი, რომელიც უარყოფს მართლმადებლობას, არის არა მარტო მტერი ეკლესიის, არამედ მტერი ქართველი ერისაც, ხომ? შესაბამისად, აი ამ ტიპის მიმართებები სრულიად უცხო იყო და მტრულადაც აღქმული ჩვენი მართლმადებლური, ეგრეთ წოდებული მართლმადებლური გარემოსთვის. მაგალითად, იბეჭდებოდა პუბლიკაციები იმის შესახებ ჩვენთან მაგალითად ალექსანდრიის პატრიარქის ქადაგება დაუბეჭდეთ ეკუმენიზმის რაობის შესახებ, სადაც ის საუბრობს, რომ საერთო ბარძიმი შეიძლება არ იყოს დამაკავშირებელი ქრისტიანებისა დღეს, იმიტომ რომ ძალიან რთულია ამ საუკუნეების განმავლობაში გადალახო ტრადიციით ჩამოყალიბებული და აგებული ეს კედლები სხვადასხვა ქრისტიანულ მიმდინარეობებს შორის, მაგრამ შესაძლებელია ადამიანის გარშემო შემოვიკრიბოთ, ადამიანი გახდეს მსახურების ანი და ჰოე და ამ თვალსაზრისით სოციალური მსახურება არის სწორედ ეკუმენიზმის ამოსავალი პრინციპი. ესეც სრულიად მიუღებელი იყო, თქვათ, აი ასეთი ხედვა ქრისტიანობისა, როგორც სოციალური აქტივიზმისა, თუ შეიძლება ასე ითქვას, როგორც სოციალური საკრალური მსახურების, ადამიანის საკრალური მსახურების იმჟამინდელი საპატრიარქოს, იმიტომ რომ მაშინ ძირითადად ეს არის 90-იან წლების მიწურულე 2000 წლის დამდეგი მოსული იყო ეკლესია იმგვარი თეოლოგიური დისპუტებით, როგორც იყო მაგალითად შეიძლება თუ არა ბერძნული
გალობით ჩანაცვლეს ქართული მრავალხმიანი გალობა, ან კიდევ უფრო უარესი რა ბედიელით მუცელში მოწყვეტილ ჩვილებს საიქიოში და ეს თურმე ჩვენი მართლმადიდებელი სასულიერო პირების განაჩის საგანი უნდა იყოს და ამას მიიღო კიდევაც საპატრიარქომ გადაწყვეტილება რომ დიახ რა თქმა უნდა ვინც არ არის მონათლული მას ასე ვთქვათ სასუფეველი ის ვერ დაიმკვიდრებს სასუფეველს ის ვერ დაიმკვიდრებს ღმერთთან ადგილს ასევე ძალიან საინტერესო პუბლიკაციები ქონდა იმის შესახებ თუ როგორი უნდა იყოს თანამედროვე ქრისტიანი როგორი დამოკიდებულება უნდა ქონდეს მას თანამედროვე კულტურასთან, მუსიკასთან, ლიტერატურასთან, ახალგაზრდობის პრობლემებს ვეხებოდით, თქვათ და ამ თვალსაზრისით გვინდოდა გაგვეგზელებინა ეს მუშაობა, ასევე ჩვენ მაშინ მოახერხეთ ის, რომ დაუბეჭდეთ რამდენიმე საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის რამდენიმე ეპისკოპოსი, რომლებიც ფიქრობდნენ, რომ მნიშვნელოვანია განხორციელდეს ეკლესიაში ცვლილებები და ასევე ვამაყობ ერთი ინტერვიუთი, რომელიც ჩამოვართვით ბასილ კობახიძეს, რომელსაც ასე ქვია ვამბობ იმას, რასაც ვფიქრობ. ეს ჩვეულებრივი რამ არის, თქვათ, სამოქალაქო სივრცეში, რომ თქვათ, რასაც ვფიქრობ, იმას უნდა საუბრობდი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეკლესიაში ეს ესე არ იყო და არ არის, იმიტომ რომ ეკლესიაში ადამიანები მალავენ როგორც წესი, იმას, რასაც რეალურად ფიქრობენ ეკლესიაში არსებული ვითარების შესახებ იმის მათ აქვს არგუმენტი რომ აი რა გააკეთა ბექამ ინდიაში ჩემთვის არაერთ სასულიერო პირს თქოს რომელიც მეტწილად ისე ფიქრობს როგორც მაგალითად ჩვენ ან ბატონი ვასილ კობახიძე უკვე ბატონი ვასილ კობახიძე ხო ეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ტრაგედია ვასილ კობახიძად რომ მოიხსენიებთ ამ ადამიანს ხო და ზოგადად ეს ჯგუფი ხო ის სემინარისტები რომლებიც პროტესტს გამოთქვამდნენ მათ აქვს ისეთი არგუმენტი აი მათ ხო ვერაფერი ვერ გააკეთეს ხო ვერაფერი ვერ შეცვალეს ანუ მოდი ჩვენ დავრჩებით შიგნით ანუ მოდი ჩვენ არ გავაღიზიანებთ ძალიან რადიკალურ მეთოდებს არ მიმართავთ მაგრამ ეკლესიაში შიგნიდან დავეხმარებთ მრევლს აღზრდით რაღაც ქადაგებას წავუკითხავთ რატომ ფიქრობთ ეს ცენტრალური პრობლემა დილემა რა უნდა გააკეთოს გულწრფელმა ადამიანმა იმისთვის რომ რაღაცა მის გარშემო შეიცვალოს. პირველ ყოვლისა ამაზე პასუხი ჩემი აზრით არის ის რომ შენ უნდა შეიცვალო. შენ არ უნდა დაემორჩილო კონექტურას, შენ არ უნდა გახდე ფარისეველი, შენ უნდა შეძლო თქვა სიმართლე, ანუ თქვა ის, რასაც ფიქრობ. სხვაგვარად შეუძლებელია ვინმე შეიცვალოს, იმიტომ რომ ამოსავალი ქრისტიანობისა და ზოგადად მართლმადიდებელი თეოლოგიაც და მართლმადიდებელი ასკეტიკაც სწორედ ამ ნიშნულს ანიჭებს უპირატესობას. არის ის, რომ სხვა კი არ უნდა შეცვალო შენ. უპირველეს ყოვლისა შენ უნდა შეიცვალო. შენ უნდა შეგეცვალოს ცნობიერება, ანუ მეტანოია ეს თქვა ეს ბერძნული სიტყვა, ნიშნავს ცნობიერების შეცვლას, რომელიც თარგმნილია ქართულად სინანულად, ხო? შენ უნდა შეძლო აღიქვა საღვთო წერილი ისე, რომ საღვთო წერილმა შეცვალოს შენი ცხოვრება. თუ ეს ბმა განხორციელდა წაკითხულსა და ქმედებას შორის მაშინ შეგვიძლია თქვა, რომ შენ ხარ მართლმადიდებელი ქრისტიანი, ან ნებისმიერ ადამიანს შეუძლია თქვას, რომ არის ქრისტიანი. თუ კი შენ აგრძელებ ეკლესიაში რაღაც სასათბური პირობებში ყოფნას, მაგრამ იმ გარემოში, სადაც ტყუილი არის, ასე ვთქვათ, ტყუილით არის დაფარული საღვთო წერილის სიმართლე, შენ თლიანად კარგავ შენს დროს იმაში, რომ უძღვნი თავს ფაქტობრივად ბოროტ ზავას, იმიტომ რომ ტყუილი სხვა არაფერია თუ არა ეშმაკის ერთ-ერთი ეპიტეტი, ხო? თუმცა აი რაღაცნაირი ერთ-ერთი მეტაფორა. რაღაცნაირი მოქნილობა, ხო? ანუ მე სწორად გამიგე, ხო? ანუ მეწილა ჩემს პოზიციას ვიზიარებით რამაცაც, მაგრამ ვინაიდან ისინი აქ ვერ იჭდებიან, პრაქტიკულად გამოდის ხოლმე ისე, რომ აი ამ ადამიანებს, რომელსაც ხმა არ აქვთ ახლა, ხო? ამ ადამიანების ხმის გაშხერება მიწევს ხოლმე. მე ვიცი რა არგუმენტები შეიძლება ჰქონდეთ, ასე ვთქვათ, ჩვენს გამონათქვამებთან, ხო? ისინი ამბობენ ასეთ რამეს, რომ მე თუ ეკლესიის წიაღიდან მოვწყდები, მე თუ მომიკვეთავენ, ჩემს სიტყვას აღარ ექნება ფასი არც მრევლთან, არც არავისთან. არავინ ისინი საკუთარ სტატუსზე ფიქრობენ. და არა იმაზე როგორ იქნება მათი რელიგიური ცხოვრება. ეს არის ცენტრალური საკითხი. ეს არის ცენტრალური საკითხი სახარებაშიც, იმიტომ რომ
თქვათ იესო ქრისტეს რომ განესაზღვრა თავის ცხოვრება ისე რომ მას იცოცხლა 105 წელიწადი და თქვათ რაღაცნაირად დიპლომატიური გზებით ეცადა შეეცვალა ის გარემო რომელშიც ის ცხოვრობდა დარწმუნებული ვარ რომ შეიძლება ჩვენ არ ვიცოდნოთ მესიანისტური ღვაწლიდან არაფერი არ დარჩებოდა არანაირად არ ფიქრობდნენ ასე მოციქულები არანაირად არ ფიქრობდნენ ასე ის წმინდანები რომლებსაც ეკლესია აღიარებს მიუხედავად იმისა რომ თითქმის ყველას ეკლესია მისი დროის ეკლესია ებრძოდა იქნება ეს ათანასე ალექსანდრიელი იქნება ეს მაქსიმე აღსარებელი იქნება ეს იოანე ოქროპირი იქნება ეს გრიგოლ ღვთისმეტყველი ესენი არიან საფუძვლები მართლმადიდებლური თეოლოგიისა რომლებსაც დაუპირისპირდა მათი დრო რომელსაც დაუპირისპირდა მათი საეკლესიო გარემო იმიტომ რომ ისინი ამბობდნენ სიმართლეს იმიტომ რომ სიმართლის თქმის გარეშე შენ შეუძლებელია უბრალოდ იყო ქრისტიანი და მართლმადიდებელი და თუ კი ამაზე ამბობ უარს როგორ შეიძლება რაღაცა პრეტენზია გქონდეს იმაზე რომ შენ შეცვლი ვინმე ისინი ამბობენ რომ მე ეკლესია მიყვარს და ბექამინდიაშვილს არ უყვარს ეკლესია არ უყვარს მართლმადიდებელი ეკლესია ის საერთოდ არ არის მართლმადიდებელი აი ასეთ ამაზე მე ხა ვერანაირ პასუხს ვერ გავსեմ ეს არის მათი პრობლემა ვინც ასე ფიქრობს მე ყოველ შემთხვევაში ვცდილობ მე ჩემი პოზიცია ისეთია რომ მე არ შემიძლია ეს თამამად თქვა რომ მე ვარ ქრისტიანი მე ვარ მართლმადიდებელი ვინაიდან მე ვფიქრობ რომ ეს არის დაუსრულებელი გზა ანუ ქრისტიანობა რეალურად ნიშნავს დაუსრულებელ გზას ქრისტიანობისკენ რომელიც შეუძლებელია დასრულდეს ადამიანის ცხოვრების წლების განმავლობაში იმიტომ რომ ეს არ არის საკმარისი რაც შეიმეცნო ღმერთად შენ გახდე ასე ვთქვათ სრულფასოვანი როგორც მამა არის სრულყოფილი ხო რათა შენ შეძლო მტრის შეყვარება იმიტომ რომ მტრის შეყვარება არის მტრის სიყვარული არის საზომი ქრისტიანობის ამის გარეშე ადამიანი უბრალოდ ვერ იწოდება ქრისტიანად ეს შეუძლია თქვას მაცხოვარს ეს შეუძლია თქვას პავლე მოციქულს ეს შეუძლია თქვას გრიგოლ ფერაძეს ეს შეუძლია თქვას გიორგი მთაწმინდელს მაგრამ მანამდე სანამ ჩვენ გვეყოლება მტრები ასე ვთქვათ და მათ მიმართ გვექნება მტრული დამოკიდებულება ჩვენ რა თქმა უნდა ვერ ვიტყვით იმას რომ ქრისტიანები ვართ აი მაქსიმე აღსარებელი ამბობს არაჩვეულებრივ რამეს რომ სიყვარული არის მთლიანი ოღონდ მოყვას ის ექცევა როგორც მოყვას უყვარს როგორც მოყვასი ხოლო მტერი უყვარს როგორც მტერი ანუ თუ კი აი ესეთი მარტივი რაღაცის თქმა არ შეგიძლია რომ მტერი გიყვარს როგორც მტერი მაშინ ნუ ქრისტიანობაზე პრეტენზია არ უნდა გქონდეს რა თქმა უნდა არ უნდა დაირქვა ეს სახელი ესეთ მაქსიმალისტურია ჩემი თვალსაზრისით ქრისტიანობა ქრისტე არის მაქსიმალისტი ამიტომ უარყოფს ის ნაბიჯ ყველა შეთავაზებას რომელსაც წუთისოფლის თავაზობს მას ყველა ტიპის ძალაუფლებას ამიტომ ისჯება ის იმადგან ვინც მისი მსახური იმიტომ რომ ქრისტიანული მსოფლმხედველობით ქრისტე არის თავად მეუფე და ბრძანებელი ხომ მათი ვინც მას სჯის იქნება ეს ჯარისკაცი იქნება ეს მღვდელმთავარი იქნება ეს მეფე იქნება ეს იმპერატორი ეს ყველაზე მაღლა დგას მაგრამ ის ნაბიჯ უქვემდებარებს საკუთარ თავს და საკუთარ სიცოცხლეს აი ამ წუთისოფლისეულ ძალაუფლებას წუთისოფლისეულ კონიუნქტურას იმიტომ რომ ის არის შეურიგებელი წუთისოფლის ბოროტების სახეებთან და ამის წყალობით ახერხებს ის გვიჩვენოს ჯვარცმის გზა ეს არის ქრისტიანობა ჯვარცმის სიმართლე არის ქრისტიანობა შეუძლებელია ჩვენ ვილაპარაკოთ საპატრიარქოს სიმართლეზე სოფლიო ეკლესიის სიმართლეზე რაღაც ქრისტიანული ცივილიზაციის მნიშვნელობაზე რაღაც პრაგმატულ ხედვებზე კონდეს რაღაც გათვლები როგორ მოვაქციოთ სოფლიო და ასე შემდეგ კანონის ცვლილება არ არის თუკი შენ უარყოფ ჯვარცმის მნიშვნელობას და ჯვარცმის მნიშვნელობა ყოველთვის ნიშნავს იმას რომ შენ ნებისმიერ სიტუაციაში თუკი ხარ ქრისტიანი უნდა თქვა სიმართლე უნდა მოიქცე ისე როგორც მოიქცა მაგალითად ამბროსი ხელაია როცა უთხრა სიმართლე ათეისტურ ოკუპანტურ ძალაუფლებას რომ ისინი არიან ოკუპანტები და არა ისე როგორც სამწუხაროდ მოიქცენ შემდეგ ჩვენი პატრიარქები უნდა უთხრა სიმართლე ადამიანს როცა ხვდები მაგალითად პუტინს რომ ის არის ბოროტების მანქანა ბოროტების ინსტრუმენტი და არ აქვს მისი კეთილი თვალები აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, მაგრამ ეს ამ დიპლომატიის გარეშე, ხო, აი რასაც
რასაც ეს ადამიანები ამბობენ ხოლმე, რომ ჩვენ შევინარჩუნეთ ეკლესია როგორც სხეული. ქრისტიანობის ღირსება არის სწორედ ის, რომ მას დიპლომატია არ ჭირდება, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს შიშველი სიმართლე. აი ამ გზამ გამოიწვია ქრისტიანობის ისტორიაში ყველაზე დიდი მარცხი. რატომ? იმიტომ რომ, როდესაც მეოთხე საუკუნის დამდეგს უჭკვიანესმა იმპერატორმა, რომელიც ზრუნავდა თავის იმპერიაზე, როგორ გადაერჩინა თავის იმპერია, ძველ იმპერიულ სხეულში ახალი ღვინის ჩასხმა მოინდომა და ეს ღვინო იყო ქრისტიანობა, ხო? სამი საუკუნის განმავლობაში, როცა იმპერია ებრძოდა ქრისტიანობას მხოლოდ იმის გამო, რომ ის იყო ნონკონფორმისტული, მხოლოდ იმის გამო, რომ ის არ ეთაყვანებოდა იმპერატორს როგორც განსახიერებულ ღვთაებას და ვერაფერი ვერ მოუხერხა მას. მეოთხე საუკუნის დამდეგიდან პოლიტიკა და იმპერიამ და პოლიტიკამ ნელ-ნელა იწყო ამოზრდა თავად ეკლესიაში. აი ის სხეული ეკლესიისა, რომელიც დღესდღეობით გვაქვს ჩვენ, არის დაავადებული სწორედ ამ იმპერიულობით, თუ შეიძლება ასე ითქვას, ეს ეხება დასავლეთს, ეს ეხება აღმოსავლეთს. თავარი ჩემი აზრით, საზომი, თანამედროვე მართლმადიდებელი თეოლოგიისა, საზომი კი არა, საქმე უბრალოდ მოღვაწეობის თავარი სფერო უნდა იყოს აი ამ იმპერიულობის, აი ამ ფორმალურობის ელემენტებისგან ქრისტიანული სულის გათავისუფლება, ქრისტიანული თეოლოგიის არსის წარმოჩენა ამ თვალსაზრისით, ხო? აი როგორც მაგალითად გოტფრიდ ბენი წერს, რომ კარგი ლექსი როგორ უნდა გაიგო, უნდა შემოაცალო მას ფორმა, რიტმი, ტროპიკა და ისაც დარჩება ის ხმა, რომელიც დარჩება, ის არის ლექსის ავტორის ჭეშმარიტი ხმა. ასევეა ქრისტიანობას, ასევეა ქრისტიანული თეოლოგიაც. უნდა შემოვაცალოთ ჩვენ ბიზანტიური იქნება ეს თუ რომაული თუ ჟენევური საბურველი პოლიტიკური, იმპერიული საბურველი, პრაგმატული საბურველი. და ისაც დარჩება, არის ქრისტიანობა და რაც დარჩება არის მარტივი რამ, ეს არის თავად იესო ქრისტე, ჯვარცმული იესო ქრისტე. ეს არის მეთევზე პეტრე, ეს არის პავლე, რომელიც კერავს თავისი ხელით კარვებს, იმიტომ რომ პურის ფული მოიპოვოს ამით, ხო? ეს არის იოანე ღვთისმეტყველი, რომელიც დაუღალავად შრომობს იმისთვის, რომ ფილოსოფოსებს და ასე ინტელექტუალებს გააგებინოს მეთევზეების რწმენა. ეს არის გიორგი მთაწმინდელი, რომელიც გაოგნებული როცა საქართველოს ჩამოდის იმით, რომ ეპისკოპოსები, სასულიერო პირები ზრუნავენ ეკლესიების აშენებასა და ხატების შემკობაზე, როდესაც უამრავი ბავშვი მშიერია, ხო? აი ეს არის ქრისტიანობა, ეს რჩება ქრისტიანობისგან. დღეს რა ფორმებიც აქვს მას, განსაკუთრებით წავედ ჩანს ეს საქართველოში. გამორჩეულად წავედ ჩანს ქრისტიანობის კრიზისი საქართველოში მიუხედავად იმისა, რომ თითქოს საპატრიარქო ყოვლის შემძლეა, ყველაზე გავლენიანი, ერთ-ერთი ყველაზე მდიდარია, თუ ყველაზე მდიდარი არა, მის ფეხქვეშ ეგება ყველა და ყველაფერი, მიუხედავად ამისა, საპატრიარქო ქრისტიანული თვალსაზრისით, აი ამ შებრუნებული პერსპექტივიდან, რაც არის მართლმადიდებელი თეოლოგიის საფუძველთა საფუძველი, ასე ხედვა მოვლენებისა, ხო? არის ყველაზე სუსტი დღესდღეობით. სწორედ იმის გამო, რომ მას აქვს ეს ფორმალური სიძლიერე, მაგრამ არსი აღარ ჩანს. აი ამ ფორმის ქვეშ, ამ საფლავის ქვეშ, აი ნიჩე ამბობს, რომ ქრისტიანებმა საფლავები აუგეს ქრისტეს, ხო? ჩვენ უნდა შემოვაცალოთ ეს განგოზილი საფლავები, ასე ვთქვათ, მართლმადიდებლობას და ნებისმიერ ადამიანს. რომელი ავტორიტეტით უნდა შემოვაცალოთ ეს? ავტორიტეტი არის სახარება მხოლოდ და მხოლოდ. მთელი ქრისტიანული თეოლოგია, მართლმადიდებელი თეოლოგიაც მათ შორის, ამოზრდილია სახარებით. შეუძლებელია რაიმეს ტესტი, რაიმეს შემოწმების საფუძველი არ იყოს თავად იესო ქრისტე, რაიმეს შემოწმების საფუძველი არ იყოს ჯვარცმა, რაიმეს შემოწმების საფუძველი არ იყოს
მაცხოვრის სიტყვები, როცა ის ამბობს, რომ მოვედი რათა ვემსახურო ადამიანებს და არა მემსახურონ ისინი მე. ეს არის მაგალითი ნებისმიერი ქრისტიანისთვის და უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, სასულიერო პირებისთვის. გამოცხადების სხვა ფორმა, ხო, წმინდა გარდამოცემა, რაც განასხვავებს, ასე ვთქვათ, მისი აღიარება განასხვავებს მართლმადიდებლებს და კათოლიკეებს, მაგალითად პროტესტანტებისგან, ხო? აი ეს გამოცხადება როგორ გესმის? ეს როგორი ტესტია? ეს სად არის? რა ტესტია ეს? მართლმადიდებლური და კათოლიკე თეოლოგია, დოქტრინა, ასე ვთქვათ, გენიალურია იმ თვალსაზრისით, რომ ის ამბობს, რომ სახარება არ დასრულებულა. სახარება გრძელდება მის წმინდანებში, სახარება გრძელდება მის ცოცხალ ეკლესიაში. და გარდამოცემა, ტრადიცია, არის სწორედ სახარების ინტერპრეტაცია და ხორჩესხმა სხვადასხვა დროსა და სხვადასხვა სივრცეში. ამას ასე პირდაპირ არ აღიარებს პროტესტანტული თეოლოგია, მაგრამ რეალურად პროტესტანტული ხედვა ანალოგიურია. უბრალოდ ასე დოქტრინალურად არ აქვს აღებული, თორე იქ არ განსხვავდება, იქაც ლუთერი, თქვათ, კალვინი ან ნებისმიერი სხვა თეოლოგი ისეთი მნიშვნელოვანია, როგორც თქვათ, მართლმადიდებლობისთვის ბასილი დიდი და პროტესტანტიზმის კათოლიკებისთვის თომა აკვინელი. აქ სხვაობა არ არის. თავარი პრობლემა რა არის? ამ თვალსაზრისით თავარი პრობლემა არის ის, რომ ჩვენ დღევანდელი ქრისტიანები განსაკუთრებით საქართველოში, სადაც გავერანებულია თეოლოგია აღარ არსებობს საქართველოში ფაქტობრივად. ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა დღესდღეობით მართლმადიდებელ ეკლესიის, იმიტომ რომ ერთადერთი ინსტრუმენტი, ერთადერთი სამეთყველო ენა, რომელთაც ის შეიძლება უკავშირდებოდეს გარესამყაროს, იაზრებდეს გარესამყაროს, იაზრებდეს საკუთარ პრობლემას, საკუთარ ისტორიას და იაზრებდეს ღმერთთან ურთიერთობის შეაზრებულობას, უნდა იყოს თეოლოგია. სხვა ენა ეკლესიას არ აქვს. პოლიტიკურ ენაზე შეუძლებელია გაიაზროს ეკლესიამ ღმერთთან ურთიერთობა, ხო სწორია? ან რაღაც სოციოლოგიურ ენაზე შეუძლებელია ღმერთთან ურთიერთობა გაიაზროს, ან ეკონომიკურ ენაზე. ეს შესაძლებელია მხოლოდ თეოლოგიური ენა დღეს არ აქვს. დღეს შეიძლება ითქვას, რომ ეკლესია არის უენო და მდუმარი, ის მეტყველებს ამ წუთისოფლის ენით, პოლიტიკის ენით, ეკონომიკის ენით, რა ვიცი, რაღაცა ფსევდო მეცნიერების ენით მეტყველებს რუსეთთან მოგზავნილი რაღაცა რაინდებისა და პოეტების ენით, მაგრამ ის არ მეტყველებს თეოლოგიის ენით, ის არ მეტყველებს გრიგოლ ფერაძის ენით, ბასილი დიდის ენით, ეფრემ ცირის ენით, თქვათ, ხო? აი ეს არის მთავარი პრობლემა. და რას ნიშნავს ეს თეოლოგიის ენა? თეოლოგიის ენა სხვას არაფერს ნიშნავს, თუ არა სახარების ხელახლა ინტერპრეტაციას მიმდინარე დროსა და მიმდინარე სივრცეში და ასევე დოგმატური სწავლების, ეკლესიის დოგმატური სწავლების ხელახალ გააზრებას. ჩვენ უნდა ვესმოდეს, რატომ წამს ღმერთი როგორც სამება მაგალითად. რატომ წამს იესო ქრისტე როგორც ორი ბუნებისა და ორი ნების მქონე ღმერთი. რატომ წამს ხატი, რატომ წამს ღვთისმშობლის უბიწოება. ეს ყველაფერი ხელახლა დღეს უნდა გაიაზროს თანამედროვე გამოწვევებისთან მიხედვით ეკლესია. ეს პროცესი არ მიმდინარეობს დღეს ეკლესიაში. და როდესაც მე-20 საუკუნეში თანამედროვე მართლმადიდებელმა თეოლოგებმა დაიწყეს ამაზე ფიქრი და ამას ეწოდა ნეოპატრისტიკული სინთეზი და გიორგი ფლოროვსკი იყო ერთ-ერთი ის, ვინც წამოიწყო ეს პატრისტიკის ენას ბასილი დიდისა და გრიგოლ ღვთისმეტყველისა და მაქსიმე აღსარებლის გამოსვლების საფუძველზე თანამედროვეობის გააზრება ერთი მხრივ და მეორე მხრივ ეკლესიის გააზრება. ხო? ისინი სწორედ პირველ ყოვლისა მიეჯაჭვნენ აი ამ დოგმატების გააზრებას. და მართლმადიდებელი ეკლესიისთვის და ეს უაღრესად ღია არის ამ თვალსაზრისით მართლმადიდებლური თეოლოგია. იმიტომ რომ ის არ არის დასრულებული, მას რაღაცა ფორმა არ მისცემია არასოდეს და თქვათ განსხვავებით გენიალური დასავლური ტრადიციისგან, ლათინური ტრადიციისგან, სადაც ყველაფერი თითქოს და აი უჯრების მიხედვით დაალაგდა, ხო? ასეთი სამუშაო არ ჩატარებულა, ინტელექტუალური სამუშაო არ ჩატარებულა აღმოსავლეთში, მაგრამ აღმოსავლეთში ჩატარდა უზარმაზარი ასკეტური სამუშაო იმისა, თუ რას შეიძლება ნიშნავდეს თეოლოგია. თეოლოგია თუ კი დასავლეთში უფრო მეტად ნიშნავს ინტელექტუალურ შრომას, აღმოსავლეთში ეს არის
ლექს ორანდი, ანუ ლოცვის კანონი. ეს არის ცოცხალი ურთიერთობა ღმერთთან და ცოცხალი ურთიერთობა ადამიანთან. ამდენად თეოლოგი აღმოსავლეთში არის არა იმდენად ის, ვინც თქვა თეოლოგიურ ტრაქტატებს შეიძლება წერდეს და გამოთქვამდეს ამ თვალს, არამედ ის, ვისაც აქვს ცოცხალი გამოცდილება ღმერთთან ურთიერთობისა და შეუძლია აი ამ გამოცდილების მიწოდება სხვისთვის, ვინც ჩართულია ამ კინონიაში, თანაზიარებაში ღმერთსა და ადამიანს შორის. აი ამ კუთხით იაზრებს თანამედროვე მართლმადიდებლობა მართლმადიდებლურ თეოლოგიურ ტრადიციას, ხომ? ეხლა რას ამბობენ ეს ადამიანები, თქვა თანამედროვე მართლმადიდებელი თეოლოგები ამ ნეოპატრისტიკული სინთეზის მოთავეებით და თანამედროვეობის ხელახალი მართლმადიდებლობის ხელახალი ამეტყველების, ასე ვთქვათ, ინიციატორები. ისინი ამბობენ იმას, რომ ჩვენ გვწამს სამება. დავფიქრეთ იმაზე, რატომ გვწამს სამება. გვწამს რატომ მოეცა ადამიანს სამების აი ესეთ გააზრების შესაძლებლობა. იმიტომ რომ აქ ხედავთ ჩვენ მრავალფეროვნებას. მართლმადიდებლური თეოლოგია, აღმოსავლური თეოლოგია, განსხვავებით თქვა დასავლურისგან, ყოველთვის აკეთებდა აქცენტს იმაზე, რომ სამებაში არის სამი პირი, სამი განსხვავება. ღმერთი მიუხედავად იმისა, რომ არის ერთი და მისი არსი არის ერთი, მასში არის მაინც სამი განსხვავებული პიროვნება, სამი განსხვავებული იპოსტასი. დავფიქრეთ იმაზე, ხომ არ შეიძლება ეს ვაქციოთ სამყაროს გაგების პარადიგმად, ადამიანთა შორის განსხვავებების აღქმისა და მიღების პარადიგმად. ამიტომაც ეს თეოლოგები, თანამედროვე თეოლოგია ამბობენ, რომ სამების დოგმატი ჩვენ უნდა ვაქციოთ მრავალფეროვნების აღიარების გასაღებად, მრავალფეროვნების მიღების გასაღებად, იმიტომ რომ ღმერთის შემეცნება შეუძლებელია, მაგრამ ღმერთმა მოგვცა ჩვენ იმის შესაძლებლობა, რომ შევიმეცნოთ ჩვენი გარესამყარო მისი სახეების მნიშვნელობის გააზრების მიხედვით. ამიტომაც მაგალითად იონე ზიზიულასი ამბობს, რომ აი ეს სამებისეული, ასე ვთქვათ, პოლიფონია, სამებისეული მრავალფეროვნება უნდა დაედოს საფუძვლად ეკლესიის დამოკიდებულებას გარესამყაროსადმი, სხვა აბსალებლობებისადმი, სხვა განსხვავებული პოლიტიკური სოფხედველობებისადმი, განსხვავებული ცივილიზაციებისადმი, იმიტომ რომ ეკლესია შეუძლებელი იყოს მიჯაჭვული ერთ კონკრეტულ ცივილიზაციურ, პოლიტიკურ, იდეოლოგიურ ფორმას. მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ ის აღიარებდეს ადამიანის მნიშვნელობასა და ღმერთის მნიშვნელობას კაცობრიობის ისტორიაში. ამ თვალსაზრისით სამების დოგმატი უნდა იქცეს სწორედ ერთგვარ პარადიგმად ადამიანისა და ღმერთის აღიარებისა. გადავიდეთ ადამიანის ქრისტეს დოგმაზე, ხომ? რატომ არის მნიშვნელოვანი ცოდნა იმის შესახებ, რომ ქრისტე არის ადამიანი და ქრისტე არის ღმერთი? იმიტომ რომ ადამიანური ცხოვრება, ადამიანური მოღვაწეობა, კონკრეტული მოქმედება ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც ვთქვათ, შინაგანი მოღვაწეობა, რომელიმე სასულიერო, რომელიმე ვთქვათ, მოღვაწისა, რომელიმე მოსაგრისა, ხომ? ეს ერთმთლიანობა არ შეიძლება ქრისტიანული ცხოვრების პროცესში, როგორც ერთ კონკრეტული ადამიანის მაგალითზე, ასევე ეკლესიის მაგალითზე, გამომიცნოთ ერთმანეთისგან სულიერი მატერიალურისაგან. ამას კიდევ უფრო მეტად უსვავს ხალხს ხატის აღიარების დოგმატი, ხო? აი რასაც აღნიშნავს მართლმადიდებლობის ზეიმი ყველაზე მეტად, იმიტომ რომ ხატის აღიარებით ეკლესია აღიარებს მატერიის მნიშვნელობას. სული კი არ არის გამომწყდეული სადღაც, ხო? კაცობრიობის ისტორიაში მატერიის მნიშვნელობას, იმიტომ რომ ეს იყო პერიოდი მაშინ, როდესაც ყველაფერი მატერიალური ითვლებოდა ცოდვად და მეორეხარისხოვნად და ეკლესიის თეოლოგიაში არის ეს პრობლემა, რომ ასე ვთქვათ, ფიზიკურ, მატერიალურ ნაწილს მხარეს ადამიანური ცხოვრების და განზომილებას, ხომ? მეორე პლანზე აყენებს. სულიერთან, აი რაღაც მეტაფიზიკურთან მიმართებით. მაშინ როდესაც ეკლესია ასე არ ამბობს, ეკლესია ამბობს, რომ კაციც და ღმერთიც ერთდროულად. ამბობს, რომ მატერიაც ხატის სახით და ის, რაც აღბეჭდილია ამ მატერიაზე ერთდროულად. ამბობს, რომ ადამიანის სხეულით და მასში განხორციელებული, მასში, ასე ვთქვათ, ხორჩესხმული ღმერთიც, ღვთისმშობლის
დოგმატის მეშვეობით, ხო? ეს ყველაფერი დღეს უნდა იყოს ჩვენთვის გასაღები მართლმადიდებლებისთვის, ქრისტიანებისთვის ზოგადად იმისა თუ როგორ უნდა აღვიქვავდეთ ჩვენ გარესამყაროს. ბექა, შენ თქვი ახლა ეს საკვანძო ფორმულა, ხო, რომ ეკლესია ამბობს. აი ახლა მაყურებელი გისმენ შენ, მეც გისმენ და ვფიქრობ მე ძალიან მარტივად ვხედავ სად არის ეს ეკლესია, ხო? აი მცხეთა-თბილისის კათედრა, სანაპიროს ქუჩა, იქ მოთავსებული საპატრიარქო, იქ გამართული წმინდა სინოდი, ჟენევაში შეკრებილი მღვდელმთავრები, ეს ეკლესიები ზოგადად, ხო? ნუ მათი დიდი უმრავლესობა, ხო? მართლმადიდებელი მორწმუნეთა დიდი უმრავლესობა და მათი მწყემსი, მაგალითად კირილი, ხო? რომელმაც ერთი კვირა არ არის გასული, რაც ერისად გამოაცხადა პრაქტიკულად. ადამიანის უფლებები და თქვა რომ ეს ადამიანის უფლებები იქცავა ანთროპოცენტრულად, ღმერთი ჩაანაცვლაო ადამიანმა, აი ამ თეორიაში და ეს არის რაღაც ცოდვისადმი ხელგაშლილობა, ისინი ამბობენ სხვა რამეს. ამიტომ მაინტერესებს შენგან სად არის ეს ეკლესია, სად არის ის ინსტრუმენტი, რომელმაც ეს ყველაფერი უნდა მოარგოს თანამედროვეობას, ხო? ან უბრალოდ თანამედროვეობა გარდაქმნას, იმიტომ რომ სწორედ ის არის მარილი და არა თანამედროვეობა, ხო? თავისთავად. სად არის ეს ეკლესია? ვინ არის? ვისად ვლინდება ეს ეკლესია? ჩემი აზრით, ამაზე არის უმარტივესი პასუხი გაცემული თავად სახარებაში და შემდეგ უკვე სხვადასხვა თეოლოგიურ ტრადიციებში. ეკლესია არის იქ, სადაც იქნება სასუფეველისეული რეალობა. ხოლო სასუფეველი არის იქ, სადაც ორი ადამიანი ხვდება ღმერთის სახელით ერთმანეთს. როდესაც იესო ქრისტეს ეკითხებიან, თუ სად არის სასუფეველი ცათა, ანუ სად არის ის ნეტარების ადგილი, ის ნეტარების სივრცე, სადაც ადამიანი დაეხსნება, ასე ვთქვათ, წუთისოფლისეულ ტანჯვას და ამაოებას, ხო? იესო ქრისტე პასუხობს, რომ არა იქ და არა აქ. მას არ აქვს კონკრეტული განზომილება, სივრცობრივი ან დროით განზომილება, არამედ წიაღთა შორის თქვენსა არს. რას ნიშნავს წიაღთა შორის თქვენს? აქ ნიშნავს იმას კი არა, რომ შინაგან სამყაროში, არამედ თქვენს ურთიერთობაში. თუ დაუკვირდებით, ძალიან მარტივია, ყველაზე რთული ამ ცხოვრებაში არის ის, რომ შენ შეხვდე მეგობარს, შეხვდე, ვთქვათ, მეორე ნახევარს, თუ რა ქვია, მაგას ვთქვათ, საყვარელ ადამიანს. უბრალოდ შეიყვარო ადამიანი, ხო? ჩვენ გვიყვარს ძალიან ვიწრო წრე ადამიანების. ეს არის ყველაზე რთული რამ. შეიძლება ვთქვათ, ქუჩაში აწმუტონებული ძაღლი შემოიყვანოს იოლად ადამიანმა შეეცოდოს, მაგრამ ვთქვათ, სხვა ადამიანის შემოყვანა სახლში არის ძალიან რთული. ყველას, იმიტომ რომ ეს არის უზარმაზარი პასუხისგებლობა. და როდესაც ეს სირთულეები მეორე პლანზე გადადის და ადამიანი ცხოვრობს იმისთვის, რომ შეხვდეს მეორე ადამიანს, აი იქ იბადება სასუფეველისეული რეალობა, იქ იბადება ეკლესია. ლიტურგიული ტრადიცია, ასე რომ ვთქვათ, და ლიტურგიული ქმედება ზუსტად აი ამ ცენტრალურ მნიშვნელობას, ასე ვთქვათ, ეკლესიისას მიანიშნებს მაშინ, როდესაც ლიტურგიაზე ვისმენთ შემდეგ სიტყვებს. იყვარებოდეთ ურთიერთას, რათა ერთობით აღიარებდეთ მამასა, ძესა და წმინდასა სულს. აღიარება შეუძლებელია ერთი ადამიანის მეორესთან შეხვედრის გარეშე ქრისტეში. იქ სადაც არის ორი ადამიანი, მათ შორის ვარ მე. ანუ დავდივართ იქამდე, რომ ქრისტიანობის არსი არის სიყვარული. სიყვარული ღვთისა და სიყვარული ადამიანისა. ერთადერთი საზომი, რითაც სახარების მიხედვით განეკითხება თითოეული ადამიანი, არის არა ის, რომელ ქრისტიანულ დოქტრინას მისდევდა ის, როგორ ასრულებდა მარხვებს, იქმოდა თუ არა სასწაულებს, აშენებდა თუ არა ტაძრებს, აკურთხებდა თუ არა, თქვათ, თავის ბიზნესს, დონატებს და ასე შემდეგ. არამედ იქნება ის, დააპურა თუ არა მშიერი, შემოსა თუ არა შიშველი, მოინახულა თუ არა ავადმყოფი, უპატრონა თუ არა პატიმარს და მიიღო თუ არა უცხო. ესეც უაღრესად მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ აქ. სხვისი მიღება. მიიღო თუ არა განსხვავებული თავის ცხოვრების განმავლობაში იმ ადამიანმა, ვისაც უნდა რომ ქრისტიანი იყოს. აი ეს არის საზომი ქრისტიანობის. ეს არის საზომი მათ შორის ეკლესიის. ეკლესიაში ჩვენ შევდივართ რაღაც შემოზღუდულ ტაძარში სწორედ იმის გამო, რომ ამ ლიტურგიაზე აი ამ სიყვარულის უწყება გავიგოთ.
და ყველაფერი ამ ლიტურგიაზე მიანიშნებს ამას. უბრალოდ დღეს ეს ენა დაკარგულია და აღარ გვესმის, ლიტურგიის ენა აღარ გვესმის. ეს ცალკე პრობლემაა კიდევ თანამედროვე ეკლესიებისა, მათ შორის ყველაზე მეტად ალბათ ქართული მართლმადიდებელი ეკლესიის, როცა მას მიაჩნია, რომ ეს ლიტურგიული მსახურება არის რაღაცა ერთგვარი მაგია, რომ თავისით ხდება ყველაფერი და წიგნს თუ თავზე დაიდებ, თქვათ ამ წიგნის მადლი თავისით, ასე თქვათ, გეწვეთება. ან თუ ემთხვევი, თქვათ, სახარებას რაღაცა მადლი გადმოდის. არაფერი მსგავსი ეკლესიის საღვთისმეტყველო ტრადიციაში არ არსებობს. არაფერი თავისით არ ხდება. ყველაფერი უნდა გააკეთო შენ. მთელი ძალისხმევა მიმართული უნდა იყოს იქითკენ, რომ შენ შეიმეცნო სახარება და შეიმეცნო და შეხვდე მეორე ადამიანს. და ლიტურგია ამას გვეუბნება. ლიტურგია არის ფაქტობრივად ამ ლიტურგიული პრაქტიკის ენაზე, თუ ამ ლიტურგიული დრამის ენაზე ამეტყველებული სახარება, ისე როგორც თქვათ იკონოგრაფია არის ამეტყველებული. ყველაფერი არის დაკავშირებული იმასთან ეკლესიაში, ყველა ენა ასე თქვათ, დაკავშირებული იმასთან ეკლესიაში, რომ შენ მიიღო ეს უწყება, რომ შეიყვარო მეორე ადამიანი, რათა შეძლო სამების აღიარება და სხვაგვარად სამებას ვერ აღიარებ, სხვაგვარად ქრისტეს ვერ აღიარებ. ევქარისტიის არსიც არის სწორედ ეს შეხვედრა. უკვე შეხვედრა ქრისტესთან, ოღონდ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ შენ უბრალოდ არ ახარ მეორე ადამიანს. ის ჩასვლამდე უნდა შეუძლო. ამიტომაც დღესაც არის შემორჩენილი საეკლესიო პრაქტიკაში, სამოძღვრო პრაქტიკაში ის, რომ მოძღვრები ხშირად ეუბნება, არ ვიცი ხა ეს ხდება თუ არა დღემდე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეთი ტრადიცია არსებობს და ეს რაღაცა ერთგვარი საფეხურია მისთვის, რომ შენ შეძლო თანაზიარი გახდე ღვთისა, ხომ? შენ უნდა დაუმეგობრდე ყველა იმ ადამიანს, ვისთანაც მანამდე იყავი უბრად, ანუ ვისთანაც რაღაცა წყენა ჰქონდა. შენ უნდა შეხვდე იმ ადამიანს და პატიება უნდა თხოვ. ეს ფორმალური არ არის, ისე როგორც ფორმალური არ უნდა იყოს, თქვათ, დიდი მარხვის დაწყების წინ მოყვასისთვის და ნებისმიერ ადამიანისთვის პატიების თხოვნა, თუმცა ამან სრულიად ფორმალური და ეს არის გასაოცარი, ხო? ერთი ხელით სჯიდე ერთი ხელით სჯიდე იმათ, ვინც გაკრიტიკებს, ხო? უსევდე მათ რაღაც ექსტრემისტებს, რომლებიც მას ასე ვთქვათ, მიდიან და პირში ფურთი უნდა ჩასჭარონ, ხო? ამ ადამიანს შემდეგ. და მეორე მხრივ ცოდვებს ინანიებდე, რომელზე ლაპარაკი ცხებს ეკრძალებათ, ხო? ანუ ეს ხომ აი მაგალითად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, როდესაც ის დგას და ითხოვს სინანულს, ხო? ითხოვს სინანულს ადამიანებისგან საკუთარი ცოდვებისთვის. როდესაც ეს ცოდვები აღიარებული არ არის საერთოდ, არავის უსაუბრია 38 წლის განმავლობაში, როგორცვე შენ იწყებ საუბარს, რომ კათოლიკოს პატრიარქი წირეოდენ მაინც ცდება, მაშინვე შენ ხარ განმკითხველი, რჯულის მოღალატე და მაშინვე შენ გექმნება ძალადობის მყისიერი საფრთხე საზოგადოების იმ ნაწილის მხრიდან, რომელიც აი ამ კათოლიკოს პატრიარქის კულტს აღიარებს. ესეც აი ესეთი მიმართებები, რაც დღეს არსებობს, თქვათ, საპატრიარქოს სივრცეში თუ საეკლესიო სივრცეში, არის იმის ილუსტრირება, რომ ამ სივრცეს მართლმადიდებლებს ფაქტობრივად აღარ აქვს კავშირი ქრისტიანობასთან, აღარ აქვს კავშირი მართლმადიდებულ თუნდაც ასკეტურ ტრადიციასთან, ან სახარებისეულ სულისკვეთებასთან. იმიტომ რომ ასკეტური ტრადიცია, მაგრამ სახარებისეული სულისკვეთება და სახარებისეული პრინციპები გვეუბნება, რა თქმა უნდა, მხოლოდ იმას, რომ შეუძლებელია შენ მტერი ყავდეს, თუ კი გინდა რომ ქრისტიანი იყო. იმიტომ რომ მტერი უნდა გიყვარდეს. და აქ ამით ფასდება ყველაფერი, ეს არის საზომი. ქრისტიანობის, შენი ქრისტიანობისა. შენ უნდა დაბანო ფეხი ნებისმიერს, თქვათ. ოღონდ აქ არის გულისხმობა ადამიანის რიტუალური ფეხთბანვა. არამედ იგულისხმება მსახურება ნებისმიერ ადამიანს. ხოლო რას გვეუბნება ასკეტური გამოცდილება? ასკეტური გამოცდილება გვეუბნება იმას, რომ შენ უნდა იყო აპათიაში. ანუ შენ უნდა მოახერხო ისე, რომ ნებისმიერი ვინც შენ გებრძვის, თუნდაც სამართლიანად თუ სამართლ არ აქვს ამის მნიშვნელობა. გეწინააღმდეგება. ანუ ისაც აღიქواو მტრად. ან რაღაც შეურაცხყოფას გაყენებს, ხომ? შენ შეიძლება გერქვას, ასე ვთქვათ, ქრისტიანი იმ შემთხვევაში, თუ კი შენი დამოკიდებული მის მიმართ არის აპათიური. აპათია არის, არასწორად არის ხოლმე თარგმნილი ეს სიტყვა, როგორც უბიწოება. მაგრამ სინამდვილეში არის უვნებობა. როდესაც შენ აღარ აქვს ემოცია გარესამყაროს ბოროტების წინააღმდეგ.
არამედ პასუხი გაქვს მხოლოდ სახარებისეული და გაქვს მხოლოდ სიყვარული. იმიტომ რომ სიყვარული არის ისეთი რამ, რაც მოქმედებს შენგან დამოუკიდებლად. აი როგორც აზრები ებადება ადამიანს ხშირად დამოუკიდებლად, სიყვარული თუკი განმსჭვალება ადამიანი, ასკეტიკური ტრადიციით აღარ არის მარტო ადამიანი, არამედ ეს არის განღმრთობილი პიროვნება, ხო? მის მაგივრად პასუხობს უკვე ღმერთი მასში. და ამიტომაც ასკეტიკური გამოცდილების უმთავრესი შეტყობინება, ასე ვთქვათ, ადამიანებისთვის, ქრისტიანებისთვის არის ის, რომ ადამიანი შეიძლება განიცადოს თეოზისი, ანუ გახდეს ის, ვისაც სრულყოფილად უყვარს ნებისმიერი ადამიანი. ისევე როგორც ღმერთს უყვარს სრულყოფილად ნებისმიერ ადამიანს. აი ამ სრულყოფილებაში არის სიყვარულის სრულყოფილებაში არის თეოზისის მთელი არსი და არა როგორც ხშირად გონიათ რაღაც განდგომაში, დუმარებაში, 24 საათიან ლოცვაში და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის ფორმები. რათა მიაღწიოს შენ სიყვარულის სისავსეს. უაღრესად საინტერესო ესეთი ირონიული პატრისტიკული მაგალითი არსებობს იმისა თუ ვინ არის ჭეშმარიტი მოღვაწე და ვინ არის უფრო დიდი მოღვაწე მაგალითად ანტონი დიდზე, რომელიც დღეში პირობითად კითხულობს 12-ჯერ მთელს საფრთხო სახარებას, ხო? გამოცხადების მიხედვით ეუწყება ანტონი დიდს, რომ აი რომელიღაც სოფელში არის ადამიანი, რომელიც 12-ჯერ კი არა, 15-ჯერ კითხულობს, თქვა, სახარებას, ის შენზე დიდი მოღვაწეა ანტონი. წავა ანტონი დიდი, ეს ლეგენდა არის, წავა ანტონი ადამიანის სანახავად და აღმოაჩენს, რომ ამ ადამიანმა არც წერა იცის, არც კითხვა იცის, ეს არის ჩვეულებრივი მეწაღე, რომელიც დილით ადიდებს ღმერთს და შემდეგ შეუდგება თავის საქმიანობას საღამოს ისევ ადიდებს ღმერთს და ასე გრძელდება მისი დღე და არავისთვის ცუდი მას არ უნდა. არავისთვის ცუდი მას არ განუზრახავს. ეს არის კეთილშობილი ადამიანი. ამით ეს იგავი გვეუბნება იმას, რომ არსებითი მიზანი ეკლესიის არსებობის არის ის რომ მიაღწიო აი ამ ადამიანის მდგომარეობას, როცა ის კეთილგანწყობილია და მთელი სამყაროსადმი და როცა უყვარს განსხვავებული ადამიანები და არის პასუხისმგებლობით სავსე ამ ადამიანების წინაშე. მართლმადიდებლობის იქნება თუ კათოლიციზმის, თუ პროტესტანტიზმის, თუ ტრადიციების, ლიტურგიის, მარხვების, ლოცვების მიზანი საბოლოო ჯამში არის სიყვარულით სავსე ადამიანის შექმნა კი არა არ ჩამოყალიბება, არამედ ადამიანის შესაძლებლობის წარმოჩენა სოფლიოს წინაშე. და ეს ჭირდება დღეს სოფლიოს. ამიტომაც ზოგადად ქრისტიანობის ნამდვილი ხმა და მათ შორის მართლმადიდებლობის ნამდვილი ხმა, რომელიც საერთოდ აღარ ისმის დღეს. უაღრესად მნიშვნელოვანია დღევანდელი სოფლიოს, რომელიც მოცულია, ხო? ამ უსაზღრესი წინააღმდეგობებით და ამ უსაზღრეს ტრაგედიები და მათ შორის რელიგიის სახელით განხორციელებული ბოროტებით, ხო სწორია? ამიტომაც თუ აი ამ სახარებისეულ და ამ თეოლოგიურ გააზრებას თეოლოგიურ აი ლექსორანდის აზრით, ანუ ცოცხალი ურთიერთობის აზრით ღმერთთან და ადამიანთან, ხო? გააზრებას არ დაუბრუნდება მართლმადიდებელი ეკლესია, ის უბრალოდ ისეთივე მკვდარი იქნება და უილაჯო, როგორც იყო მაგალითად აი ეს ბოლო შეკრება მართლმადიდებელი წინამძღოლებისა მომზადება, ასე ვთქვათ, კრებისთვის, რომელმაც ვერაფერს ვერ გასცეს პასუხი, იმიტომ რომ პრობლემა არის ის, რომ მართლმადიდებლობა მოცულია აი ესე ამ იმპერიული ფორმით, ამ შემთხვევაში უკვე რუსული იმპერიული ფორმით, ამ მესამე რომის იდეით. თუ ამისგან არ გათავისუფლდება მართლმადიდებლობა კი არა, მართლმადიდებელი ადამიანის ცნობიერება რუსეთში, საქართველოში, საბერძნეთში, ნებისმიერ ადგილას. ის როგორც ერთ-ერთი პარიზის წმინდა სერგის რექტორი ამბობს, სერგის სასწავლებლის რექტორი ამბობს, რომ პარიზშიო განსხვავებით იუგოსლავიის სერბიის წარმომავლობით სერბეთშიო მე ცხოვრობდი იმის რომ დამეცვა ღმერთიო სხვებისგანო და პარიზში მე დავიწყო ცხოვრება ღმერთისთვისო. თუ ამისგან არ გათავისუფლდება მართლმადიდებლობა, ჩვენ ყოველთვის დავიცავთ ღმერთს, რომელსაც დაცვა არ სჭირდება.
და ეს ვიცით სახარებიდან, ხო? რომ ვერაფერი შეარყევს საფრთხე ეკლესიას და ვერაფერი, ცხადია რომ სამყაროს შემოქმედს ჩვენი დაცვა არ ჭირდება. უსწური არსებებისა, ხო სწორია, მაგრამ ვერ დავიწყებთ ცხოვრებას ღვთისათვის. თუ კი აი ამ რაღაცა პოლიტიკური ფორმისგან არ გავთავისუფლდებით და არ გათავისუფლდება მთელი მართლმადიდებლური სამყარო. ეს არის ცენტრალური პრობლემა ჩემი აზრით დღეს, რომელიც უნდა მუდმივად იყოს გააზრების საგანი თითოეული მართლმადიდებლისთვის და ზოგადად თითოეული ქრისტიანისთვის. ძალიან დიდი მადლობა ბექა მოსვლისთვის, სტუმრობისთვის. მე არ მიმიცია ამდენი საშუალება ესაუბრა ისე რომ კითხვებით არ ჩავჭრილიყავი არც ერთი რესპონდენტის მე არ მახსენდება, იმიტომ რომ ალბათ ოჯახური ტრადიციაა რომ ეს ქადაგების უნარი გავს, ხო? არ ვიცი რამდენად კარგად გამოვიდა, მაგრამ არა, შესანიშნავად გამოგდის ქადაგება. უცბად შეგმოსე თვალები დანაფორით. ძალიან დიდი მადლობა და იმედი მაქვს რომ კლავ იქნები. დიდი მადლობა შენ. საუბარი რელიგიაზე ამით დასრულებულია. ჩვენ ერთმანეთს მომავალ 4 შაბათს შევხვდებით. გმადლობთ რომ გვიყურეთ და არ დაგავიწყდეთ მოიწონოთ ჩვენი Facebook გვერდი.